რეპერტუარში ეხლა მოდის ერთი სიმღერა, რომელსაც ჰქვია ჩორნა ბრივცი. ეს არის სულ რამოდენიმე ხნის წინ გავრცელდა ინტერნეტით, ჩვენ ნახეთ, როდესაც ნინო იყო უკრაინაში და იქაურ პროექტში თავის კონკურსანტთან ერთად შეასრულა და იქ ჩანს საოცარი რეაქცია იმ ადამიანების, ვინც ესწრებოდა ამ კონცერტს. და ჩვენ გადავწყვიტეთ ჩემი თხოვნით ეს ნაწარმოები დღესაც შევასრულოთ და მიუძღვნათ უკრაინელ ხალხს, არა ნინო? უბრალოდ ვერცერთხელ ვერ შევძელით რომლის გარეშე სიმღერას, რომ შეიძლება თქვენ მოგიწიოთ სიმღერა ჯეიმს მაკიურად ძალიან ტკბილია და ჩორნობრიცი ნასიალა მათი უსვაი სვიტან გოვიმკროიუ და ნოჩილა ვესნიანკი სპივადი როგვიტუშუ ნადიუ სვოიუ як на ти чорна принці похлану бачу мати старе бачу ჩურუ
Дякую. Я кохаю мою Україну. Калер мій хоче мою Україну.